ხმაური იყო დღეს აჭარის უმაღლესი საბჭოს ბიუროს ხდომაზე. კამათის მიზეზი ბიუჯეტის პირველი კვარტლის შესრულების ანგარიშის კომისიებში განსახილველად ჩაშვება გახდა. გიორგი რომანაძის ინიციატივით ბიუჯეტი გაერთიანებული კომისიების ხდომაზე უნდა განხილულიყო. ვადად 23 მაისი საფინანსო კომისიისთვის კი 25 მაისი იყო გაწერილი. ნაციონალური მოძრაობის წევრის განცხადებით ქართული ოცნება ამგზით საქმეს იმარტივებს და ბიუჯეტის საფუძვლიანად განხილვას თავს არიდებს. ხდომაზე აზრთა სხვადასხვაობის მიზეზი გახდა ზოგადი განათლების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის საკითხიც. ელგუჯა ბაგრატიონის მტკიცებით კანონპროექტი სათანადოდ მომზადებული არ არის. ნაციონალური მოძრაობის წევრი საკითხის კომისიებში ხელახლა ჩაშვებასა და განხილვას ითხოვს. ბიუროზე განხილული იყო კომისიებში ჩაშვების თემა, ანუ რომელ რიცხვები და თარიღები დადგინდა, იქიდან გამომდინარე, რომ წამყვანი კომისია ჩვენ ვიქნებოდით, დანარჩენ კომისიებში ვადა განისაზღვრა 23 მაისი და შესაბამისად იქიდან გამომდინარე, რომ დასკვნები არის კომისიებიდან წარმოსადგენი ჩვენს კომისიაში, აქედან გამომდინარე 22 დღით გვიან, ანუ 25 მაისი იქნება საფინანსო საბჭოსა და ეკონომიკურ საკითხთა კომისიაში განხილვა. კანონი არის მომზადებული, იურისტებს ნანახი აქვთ ეს ყველაფერი. განვიხილეთ კომისიაზე, სადაც ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელიც ბრძანდებოდა და საკმაოდ გამოცდილი და დირექტორად ნამუშევარი და ყველანაირად, მას შენიშვნა არ გამოუთქვამს. ქართული ოცნების წევრები ითხოვენ, ზედმეტად გადაღლილები არიან, ეთქობა ითხოვენ, რომ გაერთიანებული კომისია ჩატარდეს და ყველა კომისია ერთად განხილოს, იმიტომ ზედმეტად არ დაიტვირთონ. იმიტომ რომ მათ ვეიციან უკვე რა დასკვნა უნდა დაიწეროს, ყველა კომისია შესაბამისად ერთ დაიგივეს კოპირებულ დასკვნას დებენ, შესაბამისად მოითხოვეს, რომ გაერთიანებული კომისიები ჩატარდეს. ეს არის 2012 წელს ნაციონალური მოძრაობის მიერ ინიცირებული კანონი და იქნა დაკოპირებული მხოლოდ ნაწილი ამ ცვლილებებისა. ჩვენ მოითხოვეთ, რომ დაბრუნდეს ეს საკითხი კომისიებში და განხილული იქნა სწორედ ის ცვლილება, რომელიც იქნა ინიცირებული და არა მხოლოდ ერთ ნაწილში შევიდეს ცვლილება.